BMG წარმოგიდგენთ. საქართველოს ბიზნესასოციაციის წევრებმა პრემიერმინისტრს გუშინდელი წარუდგინეს კვლევა, სადაც საქართველოში ბოლო პერიოდში განხორციელებული და განსახორციელებელი რეფორმებია შეფასებული. გუშინდელი შეხვედრის დაწყებამდე გიორგი კვირიკაშვილმა თქვა, რომ ბიზნესთან უფრო მეტად მოსასმენად იყო მისული, ვიდრე სასაუბროდ. პრემიერმა სიტყვა შეასრულა, ბიზნესს მოусმინა, ჟურნალისტებთან კომენტარი შეხვედრის დასრულების შემდეგ აღარ გააკეთა. იქამდე კი კერძო სექტორთან 2017 წლის მაკროეკონომიკური პარამეტრები შეაჯამა. კიდევ რა ითქვა ღიად და რა არ გაგვიმხილეს ჟურნალისტებს თათია ჩაფიჩაძე დანარჩენ ამბებს თავად გვეტყვის. Დილომშვიდობისანა, მაკროეკონომიკური გარემო, სამართლებრივი ჩარჩო, საგადასახადო გარემო და შრომითი ბაზარი. ეს არის ის 4 კომპონენტი, რომლის მიხედვითაც საქართველოს ბიზნესასოციაციამ 70-მდე წამყვანი და მსხვილი ბიზნეს კომპანიების მონაწილეობით კვლევა ჩაატარა. კვლევის მიზანი მათი დახმარებით საქართველოს ბიზნეს გარემოს დანახვა და მის გაუმჯობესებაზე ზრუნვა. სამწუხაროდ კვლევა მედიისთვის არ გასაჯაროებულა, მისი ნახვის საშუალება გუშინ მხოლოდ მთავრობის, მეთაურს და მთავრობის წევრებს ჰქონდათ. საკმაოდ მწირი იყო ის ინფორმაციაც, რაც მედიასთან კომპანიების წარმომადგენლებმა გაასაჯაროვეს, ვიცით მხოლოდ ის, რომ ჩამოთვლილი 4 კომპონენტიდან დადებითი შეფასება ბიზნესის მხრიდან საგადასახადო სისტემა მიიღო. მთავარ პრობლემად კი დღესაც სამართლებრივი გარემო დასახელდა და ასევე გამოწვევებს შორის არის ლარის კურსიც. სწორედ ამ თემაზე ვაგრძელებთ ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს. ჩვენთან ერთად კი იმყოფება Global Benefit Georgia's გენერალური დირექტორი ნინა კობახიძე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თუ შეიძლება რომ გითხრათ, რადგან თქვენც იღებდით კვლევაში მონაწილეობას და გუშინაც იყავით შეხვედრაზე, თქვენთვის რა არის თქვენი თვალით დანახული ბიზნეს გარემო როგორია საქართველოში და 2017 წელი როგორი იყო? არა, მე არ ვიქნები რაღაც გამონაკლისი განსაკუთრებული. რომ თქვენი ინტერესით დავაკმაყოფილო და აბსოლუტურად ღიად და სამართლიანად მოგიყვეთ რა ხდებოდა. ეს არ არის შემთხვევა, ისე თქვა ჩვენ პირველად ხვდებით პრემიერს. ყოველი წლის ბოლოს ბიზნეს ფედერაციის წევრები ხვდებით პრემიერმინისტრს. მანამდე ჩვენ გვაქვს ყოველთვიურად შეხვედრა სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებთან, მინისტრებთან. ბოლო შეხვედრა გაიმართა ქალაქის ახლად არჩეულ მერთან. ეს არის მუდმივად იმ პრობლემატიკის დაფიქსირება, რომელიც შეიძლება ამ ძალიან მსხვილ ბიზნეს პრაქტიკულად იქ გუშინ ისხდა ბიზნესი, რომელიც ქვეყნის მთავარ ეკონომიკურ, ესე ვთქვათ, დოლარს ქმნის მილიარდის მოცულობით ვიხდით ბიუჯეტში ალბათ ყველანი ერთად. შესაბამისად დამერწმუნებით, რომ ხელისუფლების ღიაობა ჯერ კიდევ რამოდენიმე წლის დაფიქსირდა თუ რამდენად არის მნიშვნელოვანი ნებისმიერ კანონპროექტის მიღებისას, ნებისმიერი ინიციატივის გაჟღერებისას, სწორედ ამ ბიზნესის და ასევე საშუალო ბიზნესის და ყველა იმ ბიზნესის, რომელიც საქართველოში დღეს ფუნქციონირებს, ხმა იქნას მიწვდენილი და სწორედ ეს ბიზნეს ფედერაცია გახლავთ ის პლატფორმა, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაც ამბავი მივიტანოთ, სწორი ამბავი და სწორედ მათ გაითვალისწინოთ ჩვენი, ესე ვთქვათ, სურვილები, იდეები, თხოვნები და ასე შემდეგ. მივიღე ამ კვლევაში მონაწილეობა, კვლევა გახლავთ დახურული, ეს გახლავთ უფრო რეკომენდაციები საქართველოს მთავრობას, თუ როგორ უნდა გაუმჯობესდეს კიდევ და რა, ვთქვათ, რა ტიპის შეფერხებები შეიძლება გქონდეს ჩვენ ბიზნეს წარმოებაში. ასევე გავუსვევ ხაზს, რომ არც ერთი კორუფციული, ასე ვთქვათ, არის თუ არა დღეს ადმინისტრაციებში კორუფცია ამ კითხვაზე ნულოვანი პასუხი, ანუ დადებითად შეფასდა სწორედ ეს მიმართულება და იცით, რომ გლობალურ, ვთქვათ, სხვადასხვა რეიტინგებშიც ამ კუთხითაც ჩვენ ძალიან წინ ვართ და ეს ძალიან დასაფასებელია. იყო რეკომენდაციები და პირადად შევასე რეკომენდაციები სასამართლო ხელისუფლების მეტ კომპეტენციას ვითხოვთ ბიზნესი და არა მხოლოდ ბიზნესი, თავად ხელისუფლება ითხოვს ამ კომპეტენციას და მთელ რიგ რეფორმებს ატარებს იმისთვის, რომ ეს კომპეტენცია რაღაცნაირად ავწიოთ წინ და სრულიად გავაქროთ იმის ეჭვი განსაკუთრებით ინვესტორებისთვის, რომ რაღაც კონკრეტული რისკები მაინც არსებობს სასამართლო ხელისუფლებაში. ასევე ძალიან ესე ვთქვათ, სურვილებით იყო მიმართული იმისკენ, რომ მინიმუმამდე შევამციროთ ყველა ტიპის ბიუროკრატია მუნიციპალიტეტების დონეზე და რეგიონში. საჭიროა ეს ახლა სულ ბიზნეს არ დაეწერა, ეს ყველა ვიცით, რომ მთელი რიგი სხვადასხვა ვთქვათ გართულებული გადაწყვეტილებების გამო შეიძლება მთელი პატარ-პატარა შეფერხებები კონდეს არა მხოლოდ ბიზნეს, არამედ ჩვეულებრივ მოქალაქესაც კი, რომელიც მაგალითად მიწას ირეგისტრირებს თავის საკუთარ სოფელში. ამიტომ ასეთი ტიპის რეკომენდაციები გაიცა ბიზნესის მხრიდან. აბსოლუტურად ძალიან მისაღები იყო საქართველოს მთავრობისთვის და პრემიერმინისტრის, რადგან თვითონაც დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ესეთ შიდა კვლევებს ან შიდა კომუნიკაციას აწარმოებენ, იციან, რომ სწორედ ეს საკითხები დგას. დასაფასებელია ის, რომ დადებითად შეფასდა თუნდაც ძალიან სწრაფად მიღებული მოგების გადასახადის რეფორმა შარშან ამ დროს გვახსოვს, რომ ზუსტად ეს პროცესი მიდიოდა და თუ რამდენად პოზიტიურად აისახა ბიზნესი ამ დისკუსიაში შევედით. ასეთ შეხვედრებზე კონკრეტულ პრობლემებს არ აყენებს კონკრეტული სექტორი, რადგან კონკრეტულ სექტორს ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტიპის პლატფორმები მთავრობასთან ურთიერთობების, უფრო დგება გლობალური პრობლემების მოგვარების საკითხი, რადგან ძალიან აქტუალური და მამუკა ხაზარაძემ დააფიქსირა ზუსტად ხარისხის, ქვეყნის ჰაერის, ეკოლოგიის გაუმჯობესებისთვის რა უნდა გავაკეთოთ ერთად, რადგან ჩვენ ბიზნესი
არ უყურებთ, რომ მხოლოდ მთავრობამ უნდა გააკეთოს რამე იმისთვის, რომ ჩვენ უკეთესად ვიოპერიროთ დღეს ქვეყანაში. ანუ ჩვენი გასაკეთებელი ძალიან ბევრია და სწორედ ეს ერთობლიობა მე საბოლოოდ შექმნის იმას, რაც მოქალაქეებისთვის რაღაც სიკეთეთ აისახება. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მოჭარბებული ამ ტურისტების მოცულობას შევხვდეთ ხარისხით, იმიტომ რომ ერთია რომ შენ რაღაც პატარ-პატარა ძვრები გაქვს ინფრასტრუქტურული, მაგრამ არსებობს უზარმაზარი ნაკადი ტურისტულის, რომელიც უნდა მივიღოთ და ეს გაჟღერდა, ეს საკითხი, როგორ უნდა ვიოპერიროთ, რა ტიპის ინვესტიცია გავაკეთოთ, მთავრობა რას აკეთებს ამისთვის. სავალუტო კურსზე იყო, ვთქვათ, ის ძვრები, რომელიც 2017 წელს განიცადა კურსმა, ამაზე იყო, რა თქმა უნდა, დაფიქსირდა, არავისთვის არ არის ესახარბიელო, არა მხოლოდ ბიზნესისთვის, მთავრობისთვისაც პირველ რიგში და ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაც გლობალური რეკომენდაციებით და გლობალური სურვილებით შემოვიფარგლეთ ერთმანეთის მიმართ, რადგან როგორც აღნიშნე, კონკრეტიკები და კერძო თხოვნები ყველა ვიცით, რომ მაინც ვაწდეთ სხვადასხვა მეთოდები. სული რომ გავახსენოთ ნინოს მიუხედავად იმისა, რომ სპიკერი მთავრობის არასდროს არ ყოფილხარ, პრემიერის მადლობა რომ ბიზნესის პოზიცია გითხარი. პრემიერის ან კონცერნები, ან გულისტკივილი. აბსოლუტური. მე შეიძლება ამ წუთას არ გამოვდგე ძალიან ობიექტურ, ესე ვთქვათ, პიროვნებად, რადგან მე მუშაობდი მასთან და 4 წლის განმავლობაში ძალიან ადმინისტრაციის ნაწილი ვიყავი, თუმცა მისი ეს ღიაობა, გულწრფელობა და მზაობა იმისთვის, რომ პირადად ჩაერთოს აი სხვადასხვა როგორც იცის ხოლმე იწერდა ყველა იმ რაღაც გლობალურ თუ მცირე პრობლემას, რომელიც ზუსტად ვიცი, რომ ძალიან დიდი სრული აქვს, რომ მოგვაროს. ერთია, რამდენად სწრაფად გვარდება კომპეტენცია საჯარო სექტორში და მუნიციპალიტეტებში კვალიფიციური კადრების გადინება იმ სახელმწიფო პირობების ფარგლებში, რაც დღეს გვაქვს. მე ვიცი, ვიმუშავე და ურთულესი პროცესია დღეს, რომ ჰარვარდიდან ჩამოსული და თუნდაც ჩვენი განათლების ცენტრის მიერ დაფინანსებული სტუდენტი აიძულო და წავიდეს თუნდაც საკუთარ სოფელში იმ მინიმალურ ხელფასზე და თავის მუნიციპალიტეტს სათავეში ჩაუდგეს და იდეა ეს არის, ანუ ესე უნდა მოხდეს, სხვა შემთხვევაში სულ კომპეტენციის პრობლემა გვექნება და სულ გადაწყვეტილების პრობლემა გვექნება და სხვათა შორის შეიძლება გაჩნდეს კორუფციის პრობლემაც, თუ იქ ჩვენ ძალიან კვალიფიციური კადრები არ მივავლინეთ. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ ეს ყველაფერი გაამარტივოს და ხდება, რომ სხვანაირად ქვეყანა ვერ განვითარდება, თუ ეს სასამართლო ხელისუფლება არ დაალაგდა, მუნიციპალიტეტებში ბიუროკრატია არ მოიხსნა, საჯარო სექტორი ძალიან სწრაფად ამისთვის აშენებს ბიზნეს სახლს, ვიცით ყველამ, ხო, 2021-ში, ნუ ეს გამოსავალი გამოჩნდა, მე ხა მომხრე ვარ კიდევ უფრო მეტი დიჯიტალიზაციის, მე უფრო ასევე ძალიან მხარს დაუჭერდი სიამოვნებით, რომ თუნდაც ეხლავე იყო შესაძლებელი იუსტიციის სახელმწიფოს ბაზაზე დაიწყოს ეს პროცესები, რაც 2021-ში ჩვენ უნდა მივიდეთ და ადგილზე მივიღოთ ეს სერვისი, რასაც ბიზნეს სახლი ქვია, თუმცა ნუ ყველას აქვს დღეს ის პრობლემა, გან არ აკეთებენ, უბრალოდ დროში შეიძლება რაღაცები გაიწელოს და ბიზნესისთვის დრო რამდენამეს ნიშნავს, მე მგონი ეხლა ჩემზე კარგად გვერიცით. თუ იყო იგივე პრემიერმინისტრისგან, მთავრობის წევრებისგან მიცილდნენ, როგორ შეიძლება გაკეთდეს, როგორ შეიძლება გაკეთდეს, იყოს ზოგადი შეხვედრა და ნუ ეკოლოგიურ საკითხებზე უკვე ახლა შეერთებული უწყებების ფონდზე, რომელიც გახლავთ და ლევან დავითაშვილის უწყებაში, სოფლის მეურნეობის უწყებაში, იყო კონკრეტული გზავნილები, თუ რას ვაპირებთ, როგორ გააძლიერებთ, და ყველას ჰქონდა ეს სიფრთხილე, რომ გარემოს დაცვის სამინისტროს გაუქმების შემდეგ შეიძლება ისევ უფრო კატასტროფული ეკოლოგიური სიტუაცია, რომელიც ყველას ბიზნესია ესახება, თქვენ წარმოიდგინეთ. მე პირდაპირ ვამბობ, რომ ეკოლოგია დღეს დაბინძურებულია და ხარისხის სურსათის პრობლემატიკა და ეს გამონაბოლქვები და ნუ რაღაც არაადეკვატური ჰაერი, რომელიც დღეს ქალაქში გვაქვს, ნუ მე ვამბობ რეგიონებზე, პირდაპირ აისახება ჩვენი შვილების ჯანმრთელობაზე, ჩვენი შვილების ჯანმრთელობა ხდება ესე ვთქვათ რისკის ფაქტორი, მე ეს პირდაპირ აისახება სადაზღვო ინდუსტრიაზე, საბანკოებზე, ჯაჭვია, ანუ ერთიანი რეაქცია, რომელიც რა გითხრათ, ანუ მართლაც რომ ზუსტად ეკოლოგიური ძალიან მკაცრი ხე არ უნდა მოიჭრას და ყველა უნდა იყოს სანქცირებული, ვინც ამას გაბედავს. აი ბორჯომის დღე გახსოვთ როგორც დაიწვა და იქ საერთოდ როგორ ხდებოდა ხის ჭრის საკითხი დღეს შეიძლება იდგეს კრიტიკულად და ამიტომ ეს გაგვაცნო ლევანმა როგორ აპირებს ყველა ამ დეტალის ეს თქვათ გავლას. ინფრასტრუქტურის მინისტრმა ისაუბრა საკმაოდ ბევრი იმ ესე ვთქვათ პროექტებზე, რომელიც განხორციელდა და განახორციელებს უახლოეს დღეში, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესის გაფართოება, ბიზნესის განვითარება, ყოველთვის არის დაკავშირებული იმ სახელმწიფო რეფორმებთან, რომელსაც ისინი აკეთებენ და ყველაზე მთავარი სურვილი, რაც იყო ჩვენი მხრიდან გაჟღერებული და მათი მხრიდან საკანონმდებლო დონეზეც, აუცილებლად სანამ ნებისმიერი
კანონ პროექტის ან ინიციატივის გაჟღერება ან დამუშავება დაიწყება, სწორედ ამისთვის არის ბიზნესის ფედერაცია საკმაოდ სოლიდურ თანხას ვიხდით ბიზნესი იმისთვის, რომ ამ ფედერაციამ ჩვენი სათქმელი მიიტანოს სახელმწიფო სტრუქტურებში, სწორედ უნდა მოხდეს მათთან შეჯერება. არ შეიძლება დღეს მიიღო ერთი კანონი, რომელიც თურმე აზიანებს რაღაც კონკრეტულ რომელიმე სექტორს და მერე გამოითხოვო ამ პირიქით. ამიტომ არსებობს რიას პროექტი, რომელიც ევროკავშირთან ერთად ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვიცი, რომ მუშავდებოდა ჩემი ყოფნის დროს ჯერ კიდე, ანუ არ შეიძლება კანონ პროექტი მიიღო, ან ნებისმიერ ინიციატივა გააჟღერო, თუ მას არ ახლავს მთელი რიგი ეკონომიკური ეფექტების ანალიზი და ეს იყოს, ასე ვთქვათ, ინსტინქტური და არ იყოს ძალიან გრძელვადიან ინვესტიციებზე გათვლილი. ეს ისო პრობლემაა დღესდღეობით, რომ არ არის. იცით, ძალიან მოდით ვაღიაროთ და სიმართლე ვთქვათ, რომ ეს პროცესი, რომ მთავრობა უსმენს ბიზნესს და ხალხს მეტნაკლებად ძალიან შეცვლილია და ყოველწლიურად ეს პროგრესირებს. რა თქმა უნდა, არის რაღაც გადაწყვეტილებები მცირე, საშუალო, დიდი, რომელიც შეიძლება საჭიროებდეს უფრო მეტ საზოგადოებრივი აზრის უფრო ფაქტიურად დაფიქსირებას და ისე როგორც ბიზნესის მხრიდან ძალიან სერიოზულ მუშაობას. თუმცა ის რომ არავის არ უნდა დამერწმუნდეს დღეს მთავრობაში, რომ რომელიღაც კონკრეტული ბიზნესში, რომელიც დღეს დოლარს ქმნის და რომელთაც ხალხი საქმდება, გააჩეროს, მაგაში პრაქტიკულად დარწმუნებული ვარ. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც დაგაინტერესებთ, იყო შრომის ბაზრის თემა. რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც ბიზნესი, ასევე ხელისუფლება და უამრავი პროფესიული სასწავლებელი გაიხსნა, ჩვენ სულ მაგას ვამბობთ, რომ კონკრეტული დაკვეთა უნდა წავიდეს ბიზნესისგან. არ შეიძლება ასე გავხსნათ პროფესიული სასწავლებლები და ვიცახოთ, რომ მოდით ახლა ისწავლეთ, მithumetes მცირე პატარა ერი ვარ, ძალიან რთულია პროფესიულ სასწავლებლებში ამდენი უმაღლესი სასწავლებლის გახსნის და არა და განათლების მინისტრმაც თქვა და პრემიერმაც გააჟღერა, რომ ახლა ძალიან ისეთი აკრედიტაციის მიმართულებით იქნება კიდე მთელი რიგი ნორმები გადარებული. არ შეიძლება ქართულ ნებისმიერ დედას რო კითხოთ, სად უნდა რომ მისმა შვილმა ისწავლოს, ნუ თქვენ პასუხი ჩემზე მეტად გაქვთ. რთული ასე ვიღაცას უთხრა, რომ არა შენ მოდი ახლა უმაღლესში არ ჩააბარო, პირდაპირ შემიძლია შეგასწავლო ძალიან კარგი და საინტერესო პროფესია, დურგლობა, კულინარია და რა თქმა უნდა, თუმცა ამ ხალხმა უნდა იგრძნოს, რომ ეს მართლაც რეალურად შემოსავლის. არ შეიძლება მთავრობა მითხრას, რომ ეს კარგია. მე უნდა ვიგრძნო, ჩემ თავზე უნდა გამოვცადო მე მოქალაქემ, მე კომპანია, რომელიცაც მჭირდება. დღეს მაგალითად ჩვენ კიდევ ერთ ახალ რაღაც რამოდენიმე ბიზნეს გარემოს ვიკვლევთ და პრაქტიკულად აგრონომებს ვერ იპოვით. ანუ სადაზღვევო რისკის დადგომის შემთხვევაში სწორად აგრორისკების შეფასებაზე ურთულესი სიტუაცია. ეს საკითხი ძალიან დიდი ხანია უკვე დგას და მთავრობაც იგივე განათლების სამინისტრო ბიზნესი გამდვემთ ლაპარაკობს, რომ ეს თემა დაძრულია, იღებს ბიზნესისგან კონკრეტულ დაკვეთებს და ასე ამზადებს. ესე არ არის კიდევ ვთქვათ, არ არის გარკვეული ბიზნესი კონკრეტული მაგალითად ალბათ უფრო ინდუსტრიული შინაარსის ბიზნესები უფრო მეტ დაკვეთას იძლევიან, ესე ვთქვათ, როგორი ტიპის ხა ჩემ სექტორში სადაზღვევო მიმართულებით ვერანაირ დაკვეთას ვერ გავცემ ვერავის გადამზადებაზე ურთულესი სიტუაცია ამ მხრივ საკადრო აქ მართლა სპეციფიკურად გამოცდილება გჭირდება რომ მოხდეს, მაგრამ რაც შეეხება ვთქვათ ინდუსტრიულ მიმართულებებს, იგივე ვთქვათ სხვადასხვა სამშენებლო მიმართულებებს, ალბათ უფრო მარტივია, უფრო მჭიდროდ მოხდეს კომუნიკაცია განათლების უწყებასა და ამ კონკრეტულ ბიზნეს ფედერაციებს შორის, რომ დაკვეთა იყოს სწორი, სად უნდა გადამზადდეს ეს ხალხი, იგივე ვთქვათ აწარმოე საქართველოში, როდესაც მთავრობა გრანტს გასცემს, იყო იდეა და პროექტი, რომ ნამდვილად მოხდეს უკვე გადამზადებული ადამიანების შეთავაზება და აი ეს ციკლია, თუმცა ეს ციკლი არის დროში გაწერილი. შეუძლებელია რომ ვთქვათ, რომ 2020-ში ჩვენ ყველა აი 50-50-ზე გვეყოლება უმაღლესი დამთავრებული და პროფესიული განათლება მიღებული. პრაქტიკულად სწორი მოლოდინი უნდა შევიქმნათ ჩვენი ქვეყნის განვითარების. ვითხარი 2017-წეც, ანუ კომპანიისთვის უკვე კომპანიას დაუბრუნდეთ, ანუ ვისარგებლებ იმითი, რომ global benefit-ის ხელმძღვანელი ხარ აქ. როგორ დახურეთ 2017 წელი და გამოწვევები 2018? მადლობა კითხვისთვის, გიორგი, საინტერესოდ დავხურეთ. სიმართლე გითხრათ, მე ყოველთვის მაქსიმალური მოლოდინებს ვქნი ჩემს ირგვლივ და შემდეგ პარტნიორების ირგვლივ და ნუ მე ძალიან მიხარია, რომ ეს მოლოდინები სრულად გავამართლეთ. 8 თვის განმავლობაში პრაქტიკულად დღეს უკვე 100-მდე, 150-მდე კომპანიის კორპორატიული მზღვეველი გახლავართ. 6800 კაცამდე ყავს დაზღვეული, დამერწმუნეთ ეს საქართველოს ბაზრისთვის არის ძალიან კარგი ნაბიჯი. ნუ იანვრის თვეში ჩვენ პრაქტიკულად განხორციელეთ როგორც სადაზღვევო, ასევე გადაზღვევის კომპონენტი, რომელიც აქამდე საქართველოში არ იყო, ესე ვთქვათ, პოპულარული, რომ ერთ-ერთ სადაზღვევო მოქმედ სადაზღვევო კომპანიასთან ერთად საკმაოდ დიდ პროექტში შევედით და ძალიან მომწონს ეს ამბავი. გეგმები გვაქვს ისეთი ფართო, როგორც ვთქვით, ანუ როგორც ვახორციელებთ ამ გეგმებს, ცოტა დავიწყეთ სადაზღვევო კულტურის მეტნაკლებად გამიჯნა სამედიცინო
დაწესებულებისგან და იმის თქმა, რომ ჩვენ ვართ ფინანსური ინსტიტუტი და არ ვართ სამედიცინო კლინიკა, უჭირს მოსახლეობას ამის აღქმა, თუმცა ვერ გებით, როგორც სურს რომ ბაზარზე დავიმკვიდროთ ჩვენი იმიჯი, კმაყოფილება მეტნაკლებად არის, რადგან იცით საქართველოში სისტემა როგორ არის, თუ კმაყოფილო ყავს კლიენტი. ამ დროს 2018 რაზე შევაფასებთ, რა არის ის ნიშნული, რომელიც ჩვენ მინიმუმ ორჯერ გაზდას გეგმავთ, ანუ ამ წელს ძალიან ისეთი აქტიური ნახტომით გვინდა რომ წავიდეთ. ეხლა იცით რომ სავალდებულო მესამე პირთა სავალდებულო დაზღვევის ერთიანი სისტემა შექმნით. ესეც ძალიან დიდი სიახლეა სადაზღვევო ბაზრისთვის. პრაქტიკულად 17-მა სადაზღვევო კომპანიამ დავსხედით და რაც არასდროს არ მომხდარა ერთიანი, ესე ვთქვათ, გაერთიანება შექმნით, რომელიც მომსახურება საზღვარზე შემოსული ავტომანქანების, უცხოური ავტომანქანების მესამე პირების წინაშე პასუხისმგებლობის დაზღვევას. ეს არის ნაბიჯი, რითიც ჩვენ ვიწყებთ უკვე ლოკალურად საქართველოს ტერიტორიაზე მოქმედი ავტომანქანების აი ამ პასუხისმგებლობის დაზღვევის ციკლს. ზოგადად მიდის იქითკენ, რომ ეს ინდუსტრია როგორღაც უნდა განვითარდეს და გახდეს ნამდვილად მეორე ინდუსტრია ქვეყანაში, რადგან ამ სადაზღვევო, ესე ვთქვათ, რისკების მართვის და დაცვის გარეშე პრაქტიკულად ქვეყნის ეკონომიკა იტრიალებს ერთ ადგილას, გაიყინება და სიახლეები არის. ხა მეტროს მაგალითს ყვებოდი მუდმივად, ჩამოინგრა ეს მეტრო სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ ან მშენებელს რო ქონოდა პასუხისმგებლობა დაზღვეული, ან თავად მეტროს ქონოდა, იგივე თანხა აღარ მოგვიწევდა რომ ჩაგვებრუნებინა ბიუჯეტიდან და უამრავ ახალ მეტროს ადგილს გავარემონტებდით, რომელიც დღეს საჭიროებს და პრაქტიკულად აი ამ რეჟიმში ვტრიალებთ ერთი და იგივე მიმართულებით. ასე რომ ინდუსტრიის განვითარების იმედი გვაქვს თავისთავად. თავი არჩებავი 2018-ში სადაზღვევო ინდუსტრიაში. სტაბილურობა არ მხოლოდ სადაზღვევო ინდუსტრიაში, ზოგადად ქვეყნის ბიზნეს სექტორისთვის, ჩვენ გვინდა ვიყოთ, ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ რა ტიპის პროექტებს ახორციელებს საქართველოს მთავრობა, პარლამენტი, უნდა გაიდლაინი გქონდეს წინასწრებით, უნდა ეს იყო ჩვენი მიზანი ჯერ კიდე საჯარო მმართველობის რეფორმის და მე ხოლმე ვიჭრები ამ ორ ფუნქციაში ერთობლივად, უნდა ზუსტად ვიცოდე, უნდა მქონდეს დაპროგნოზირებული არა მხოლოდ 2018 წელი, არამედ 2020 წელი, მე თუ ჩემი კომპანიის ბიზნეს გეგმა 5 წლიანი პერსპექტივით მაქვს გათვლილი, აუცილებლად მე მესმის რომ ახლა მსოფლიოს ცვალებად ეკონომიკაში ძალიან რთულია რომ 5 წლები, მაგრამ ეს შეძლებადია, ყველა კომპანია ასე მუშაობს. მინიმუმ სავალუტო რისკები, საგადასახადო რისკები, ეს ორი კომპონენტი, რომელიც მთავარია, ну, ჩემ ბიზნესისთვის ნაკლებად თქვა, არა, თუმცა სავალუტო რისკი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ განსაკუთრებით ექსპორტისთვის, იმპორტისთვის, ამ ბიზნესებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მინიმუმ ერთწლიანი პროგნოზით ვიცოდეთ, რა რეფორმებს აკეთებს მთავრობა, პარლამენტი და რას ველოდებით და გვჯეროდეს სასამართლო ხელისუფლების. ეს სამი კომპონენტი თუ მუშაობს, ბიზნესი იქნება წარმატებული. GBG-ს საკმაოდ წარმატებული სტარტის და დამკვიდრების გარდა, რაც ძალიან მაგარია ამ ბაზრისთვის და ამ სექტორისთვის, საერთოდ არ მიკვირს, რომ თან არ ადმინისტრაციისკენ, მაგრამ მაინც საჯარო სექტორისკენ გადაინაცვლეთ. სამოქალაქოც არის, ანუ საჯარო მაინც არ არის სახელმწიფო, ანუ მხედრო რაღაცა ამბავს. მოკლედ, ძალიან საინტერესო ორგანიზაცია ჩამოყალიბდა ნინა, რომელზეც მოასწარი TV პირველში საუბარი, მაგრამ ორგანიზაცია საინტერესოა დანიშნულებით, ძალიან წარმომადგენლობითი ბორდით, მიზნებისთვის. ეს არის ფაქტიურად ორგანიზაცია, რომელსაც ქვია ქალები მომავლისთვის. ნინა კობახიძე გახავთ ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ეს არის ერთგვარი ბიზნეს გაერთიანება, სწორედ ლიდერი მეწარმე ქალბატონებისა და არც ერთ შემთხვევაში ამიტომ დავიწყე ლიდერობით, ანუ აქტიური ქალბატონები, ვინც სხვადასხვა საქმიანობით არიან დაკავებულნი. მე მაინტერესებს მიუხედავად იმისა, რომ 2 თვე არის გასული არა თუ იდეიდან ფორმალური პროცედურების შემდეგ რა ეტაპზე ვართ და მათ შორის გეგმები 2018 წელს. ჩვენ დავაანონსეთ კიდევაც, ანუ 1 თებერვლიდან დავიწყებთ აქტიურ ოპერირებას, საკმაოდ მთელი რიგი სტრუქტურული ბორდის ცვლილება ჭირდებოდა, მოგეხსენებათ ეს ორგანიზაცია საშუალო, ასე ვთქვათ, 65 ქალს აერთიანებდა, მცირე და საშუალო ბიზნესს, ჩვენ ცოტა ავწიეთ, ესე ვთქვათ, ბორდის წევრების შემადგენლობა, ეს ხალხი გახლავთ ან მფლობელი ბიზნესის, ან საკმაოდ ტოპ მენეჯერები, ქალები, ანუ მოხსენით ქალ ბიზნესმენთა, მე დავარხეთ ბიზნეს ლიდერთა, რადგან ეს არ არის შევიწროვებული. მიზანი არის ძალიან მარტივი, ჩვენ გვინდა ჩვენი საუკეთესო მაგალითით დავეხმაროთ და მივცეთ შესაძლებლობა ყველა ქალს საქართველოში იმისთვის, რომ უფრო მარტივად გამოავლინონ საკუთარი ნიჭი, შესაძლებლობები, დაიწყონ ბიზნესი, გახდნენ ბიზნესის
ესე ვთქვათ, ბიზნესში სხვადასხვა პოზიციებზე, ხელი შეუწყოთ მათ განვითარებას, დავაკავშიროთ საერთაშორისო, გავუხსნათ საერთაშორისო ასპარეზი, მივცეთ უფრო კონკრეტული რჩევები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გაიტანონ საკუთარი ბიზნესი, ესე ვთქვათ, გაყიდონ საკუთარი ბიზნესი და გამოიყენონ საკუთარი პლატფორმა. მე ვიცი, რომ დღეს ძალიან ბევრი ასოციაცია ასეთი, თუმცა გამერწმუნეთ იმ 10 ქალის გამოცდილება დღეს, რომელიც ჩვენ ბორძზე შევკრიბეთ, სულ რო ესე ვთქვათ, მხოლოდ პრობონო სისტემით იმუშაონ და უბრალოდ გვერდზე დაუდგნენ ამ ქალბატონებს, ძალიან დიდ ეფექტს მივიღებთ. გარდა ამისა, ასევე საჯარო ლობიზმი იქნება ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. ზუსტად დღეს თუ ქალი წუხს და აწუხებს საკუთარი ბიზნესის განვითარებისთვის და რაიმე შეფერხება აქვს, თუნდაც ბიუროკრატიული სასამართლო და ასე შემდეგ, ეს მხოლოდ ქალის პრობლემა არ არის. ეს გახლავთ ყველას პრობლემა, ვინც კი ბიზნესში ოპერირებს. აქედან გამომდინარე, ქალებს უფრო მარტივად და კარგად გვიყვარს ბოდიში გიორგი, არ გამომივა ახლა ეს რაღაც გენდერულად არ ჩამითვლი, კარგად გვიყვარს ესე ვთქვათ, დაზუსტება, დაკონკრეტება, როგორ უნდა მოვაგვაროთ პრობლემა და სწორედ აქეთკენ მივდივართ, რომ ქალებს ჭირდებათ რაღაც გაერთიანება, რომელიც დაეხმარება მათ უფრო კარგად წარმოაჩინონ საკუთარი შესაძლებლობები. თებერვლიდან დავიწყებთ ესე ვთქვათ შეხვედრებს პოტენციურ წევრებთან. ჩვენ ვაპირებთ რეგიონალურ ჭრილში სხვადასხვა საპროექტო სამუშაოებსაც, თქვათ, სხვადასხვა დონორ ორგანიზაციებთან. უკვე მარტის თვე მოგეხსენებათ, მაინც არის ეს ქალბატონების, ესე ვთქვათ, თვე მარტის თვეში. მარტის თვეში უკვე AFC-სთან ერთად ჩვენ სხვადასხვა ტიპის კონფერენციები გვაქვს დაგეგმილი, უკვე ესე ვთქვათ, სავაჭრო სამოწყალო პალატის მეწარმე ქალებთან ერთად კონფერენციაში მივიღებთ მონაწილეობას. მოკლედ, უფრო დიდ ასპარეზს გავხსნით იმისთვის, რომ ახალმა ქალბატონებმა დაიწყონ ბიზნესი, იმ ქალებმა, ვისაც საკუთარი ბიზნესი აქვთ, უფრო მეტი გაფართოება და შესაძლებლობა მიიღონ. დღეს არ არის თავმოყრილი ამბავი იმის შესახებ, თუ როგორ შეგიძლია სარგებელი მიიღო, როგორც სახელმწიფოსგან, ასევე ამბავი უნდა, ესე ვთქვათ, მოუყვეთ ამ ადამიანებს, რა ბენეფიტები შეიძლება მიიღონ მათ სახელმწიფო პროექტებით, DCFTA-ით, თავისუფალი სავაჭრო ზონებში ოპერირებით და ასე შემდეგ, ამას მოუყრით თავს და ის რა გზაც ჩვენ გავიარეთ, მეტნაკლებად წარმატებით, იმ გზას გავატარებთ ძალიან ბევრ ქართველ ხალხს. წარმატებები. ნინა კობახიძე, სადაზღვევო კომპანია Global Benefit Georgia's გენერალური დირექტორი. მადლობა მას მობრძანებისთვის, საკმაოდ საინტერესო საუბრისთვის.